ზამთრის სამთო სათხილამურო სეზონის მოახლოებასთან ერთად მშობლებს ბევრი შეკითხვა გვიჩნდება. მაგალითად, როგორ შევარჩიოთ სწორად საჭირო აღჭურვილობა და ტანსაცმელიც, ან რა უნდა ავუხსნათ ბავშვებს და მოზარდებს მთაზე ყოფნისას, რა უსაფრთხოების ნორმები უნდა დავიცვათ სრიალისას. აგრეთვე ჩვენი სტუმრებისგან გავიგებთ, რას გულისხმობს გარე აქტივობების რეგულაციების კანონით გამკაცრება. სოფიო ბურნაძე, ახალგაზრდული ორგანიზაცია ვისქის გენერალური დირექტორი და დავით სუარიშვილი პროგრამების ლიდერი არიან დღეს ჩვენი სტუმრები. მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან და როგორც ვხედავ, გაუყვალო თოლში სრიალის თხილამურები მოგიტანიათ, არ არის. აი სულ მეშლება, ხო ხედავთ? მე მეგონა რომ ეს არის ტრასისარი, რა ფართო მომეჩვენა ორივე მხარე. კარგად ვერ ვნახე ალბათ. აი ზუსტად ამას შევეხებით, მივესალმებ თქვენ მაყურებელს პირველ რიგში. ზამთარი მოდის და უკვე აქტუალური ხდება თუ როგორი აღჭურვილობა უნდა ვატაროთ სრიალისას. თქვენ აღნიშნეთ, რომ ეს არის გაუყვალავი თოვლისთვის, თუმცა გაუყვალავი თოვლის კორპუსი ბევრად განიერია, რაც უზრუნველყოფს თოვლზე მის ზევით დარჩენას და არ კვევით ჩასვლას, რაც გაუყვალავისთვის არის სპეციალურად. ეს არის ჩვეულებრივი ტრასის თხილამური, რომელიც გაუყვალავში რომ ჩავიდეთ, ამით აუცილებლად კვევით ჩავრჩებით. კი ბატონო, მოდი იცით როგორ ეს ახლა გაუყვალავში მაინც სრიალებენ ძალიან გამოცდილი მოთხილამურეები და მოდი დავიწყოთ იქედან, რომ ყველას ახლა დაგვიდგება არდადეგები და მოგვიწევს ბავშვისთვის რაღაც აღჭურვილობის შერჩევა. მოდით პირველ რიგში ვუთხრათ მშობლებს, რა უნდა იცოდნენ თუ კი ისინი ურჩევენ ბავშვს თხილამურს. იქ წონა იქნება თუ ჯოხის სიგრძე, თუ სპეციალური როგორ უნდა ვთქვა სასრიალო ფეხსაცმელი, ხომ? რა უნდა იცოდნენ, მე როგორ უნდა არჩიონ სათვალე მაგალითად, ჩაფხუტის ქვეშ გასაკეთებელი ქუდი და ასე შემდეგ. დიახ, ან პირველ რიგში თხილამურს რაც შეეხება, უნდა პირველ რიგში ვიცოდეთ თუ რისთვის გვჭირდება, ეს არის გაუყვალავი თუ ტრასისთვის. შემდეგ ვარჩევთ ჩვენი სიმაღლის მიხედვით, როდესაც ვარჩევთ თხილამურს, უნდა გვწდებოდეს აი დაახლოებით აი ამ ზონამდე. შემდეგ ხდება ამ წონის დაყენება, აი დაუშვათ ვართ 50 კილო, ეს 50 კილო მრავლდება 1:2 კოეფიციენტზე და შემდეგ ხდება უსაფრთხოებისთვის ჩვენი წონის შესაბამისი დაყენება. შეიძლება გამოიწვიოს არასწორმა დაყენებულმა წონამ თხილამურზე ტრავმა. დიახ, რა თქმა უნდა, ან თხილამური დაცემისას თუ ჩვენი წონა სწორად არ არის მითითებული, არ გაგძვრება ეს თხილამური და შესაბამისად მაღალი რისკია, რომ ჩვენი ფეხი მოვიდეხოთ, მოკლედ. ძალიან რაღაცნაირად უგულველყოფილია ჯოხების დატვირთვა, ჯოხების ფუნქცია, როდესაც ასწავლიან სრიალს და თუ შეიძლება ამაზეც რომ გამოვაკლოთ. ჯოხები, დიახ, ან გჭირდება აუცილებლად, რადგან გვეხმარება მანევრში. პირველ რიგში, ანუ ჯოხის შერჩევას რაც შეეხება, უნდა შევარჩიოთ ჩვენი სიმაღლის მიხედვით ისიც 90 გრადუსიან კუთხეს უნდა გქნიდეს აი ამ ხელთან, როდესაც დავიჭერთ. ჯოხზე არის ესეთი მოკლედ პრობლემური, რაც არის ხელი გაუყაროთ თუ არა იმ თოქში, რომელიც გვაქვს. ერთი პრობლემა ის არის, რომ თუ გაუყრით ხელს, საფრთხე შეიძლება იყოს ხელის მოტეხვის, თუ ხელს არ გაუყრით იმ თოქში, შესაძლოა ჯოხი დავკარგოთ. მე პირად დაკარგვა მირჩევნია, მაგრამ კიდევ ძალიან ის არის მოუხერხებელია, როდესაც გიკეთია, გაყრილი გაქვს ხელი ამ თოქში, თუ კი ეს საბაგირო არის ბიგელის ტიპის, მაშინ ამ დროს საბაგიროზე აუცილებლად უნდა მოვიხსნათ ეს თოკი და ისე გადავაადგილდეთ. მონდი გადავალ მაშინ ბათინკზე. იცით რა, მე მინდა გთხოვოთ, რომ ჯერ სოფიოსთან გადავიდეთ ერთი შეკითხვა, იმიტომ რომ ძალიან უყურადღებოდ დავჭერ და მე ვთქვათ, გასაგებია რომ ვთქვათ, ჩვენ ვართ ძალიან მოწესრიგებულები და ყველაფერი ზუსტად გვაქვს შერჩეული, მაგრამ საინტერესოა თუ არის სამთო სათხილამურო კურორტი და თვითონ ტრასები მოწესრიგებული და თუ ელოდება უკვე დამსვენება. დიახ, ძალიან მალე გაიხსნება სეზონი, ცოტა დაგვიგვიანდა ამ წელს, გუდაურში იხსნება სეზონი ოფიციალურად 21 დეკემბრიდან და უკვე მშობლების დღის წესრიგში დგება საკითხი, რომელ კურორტს მიანიჭონ უპირატესობა, რომელ ბანაკში გაუშვან და ასე შემდეგ. ამიტომ არის რაღაც საკითხები, რომლებიც უნდა გაითვალისწინონ მშობლებმა და აუცილებლად უნდა გაითვალისწინონ უსაფრთხოების ნორმები არის თუ არა ამ აქტივობებში დაცული და უნდა იცოდნენ შესაბამისი აღჭურვილობის რომ ჭირდება და შეიძინონ, შეაჩერონ არჩევანი ის რომ მაგალითად ყველაზე თბილი ქურთუკი არნიშნავს იმას, რომ ბავშვს დაეხმარება სრიალის დროს და კარგი ეკიპირება საჭირო, ასე ვთქვათ, ფენებით და უნდა იყოს აუცილებლად თერმული აღჭურვილობა, ჩაფხუტი რომ უნდა გქონდეს ბავშვს, სათვალე და თქო უნდა სწორი თხილამური და ბათინკი. სოფო, მოდი ახლა აი ამ ფენოვან ტანსაცმელზე ვილაპარაკოთ დაწვრილებით.
აუცილებლებით, იმიტომ რომ მართლა კი, ბევრმა იცის, მაგრამ ბევრმაც არ იცის, რომ რაც უფრო თბილია და ნაქსოვია წინ, რაც უფრო თბილი ყელიანი სვიტრიაცია ბავშვს, რომ ეს არ არის საუკეთესო გამოსავალი. აი მოუყვეთ, რამდენი ფენა უნდა ეცვეს და რა არის სასურველი. ზოგადად სრიალი. აი მაგალითად მანიკენსაც რა აცვია საინტერესო. ძალიან კარგი ბრენდის, სალევას ქურთუკი. ნუ გაეხა რეკლამას ნუ გავაკეთე. ძალიან სანატრელი ბევრი მოთხილამურისთვის და როგორ თქვა, ძალიან კარგი არის სრიალი ბავშვებისთვის, რომლებსაც აქვთ ბრონხების პრობლემა, ანუ სუსტი ქრონიკული ბრონხიტისთვის არის თხილამურები ძალიან კარგი. განსაკუთრებით მათაც მევენ ხოლმე აი ამ ეკიპირებას ძალიან თბილად და ფუთავენ, რაც არ ნიშნავს იმას, რომ დაეხმარება მას. აუცილებელი არის იყოს თერმული კურტკა ბავშვისთვის, ანუ მსუბუქი, რომ მანევრი ადვილად შეძლოს ბავშვმა. აუცილებელი არის დიახ, კომბინეზონი, რომელიც იქნება წყალგაუმტარი, იქნება ქარგაუმტარი და აუცილებლად ჭირდებათ მათ ასე ვთქვათ, ნიღაბი, რადგან სრიალის და სუნთქვის დროს აი სახისკანი არ დაუზიანდეთ და დაიცვან მზისგან ბავშვები. ერთი დეტალი მაქვს, როდესაც იკეთებ ნიღაბს და შემდეგ იკეთია სათვალე, სათხილამურო, ძალიან ხშირად სათვალე ორთქლდება, იორთქლება და შენ ვერ ხედავ ტრასას. ამ შემთხვევაში თუ არსებობს რამე გამოსავალი. სათვალის შერჩევისას პირველ რიგში არ აქვს ფასს გადამწყვეტი მნიშვნელობა, რადგან ის სათვალე უნდა მოვირგოთ ჩვენ. ან ჰაერის ნაკადი თუ შევიდა სათვალეში, ის აუცილებლად დაიორთქლება და შეგვიზღუდავს მხედველობას. ამიტომ აი ძირითადად აი ამ ნაწილიდან შედის ჰაერი. ამიტომ აუცილებელია სათვალე სწორად შევარჩიოთ და ის სახის ნაკვთებს იმეორებდეს მთლიან დროს ჰაერი არ შევიდეს. ეს მომდგარი უნდა იყოს ეს. დიახ, აუცილებლად ის სახეს არ დაგვიზიანებს, რადგან სპეციალური დამცავი აქვს. ამიტომ შეგვიძლია რომ თამამად გამოვიყენოთ მჭიდრო სათვალე. დავით, ახლა შეგვიძლია გადავიდეთ ბათინგზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია სრიალის დროს, რომ ფეხი სწორად იყოს დაფიქსირებული და ვუსმენთ საჭირო რჩევებს. დიახ, ანუ ბათინგის შერჩევისას აუცილებელია, როდესაც გადავწყვეტ, ჩავიცოთ ის და სადღაც 15-20 წუთი გვეცვას მაგალითად, იმიტომ რომ შესაძლოა 15-20 წუთის შემდეგ გვადგინოს ფეხი, რაც სრიალისთვის ძალიან არაკომფორტული იქნება შემდგომ. თან ბათინგი ისეთი აქსესუარია, როგორც ჩვეულებრივ ფეხსაცმელს ყოველდღიურად ვერ შევიძენთ, ამიტომ თუ ერთს ყიდულობ და კარგს, აუცილებელია შევარჩიოთ ნამდვილად და კომპლეტ დიდი მნიშვნელობა ექნება ამას. და ჩემთვის აი ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა არის ეს, როდესაც ვთქვათ ბავშვები ბანაკში მიყავს და შემდეგ ვილაპარაკოთ საერთოდ ბანაკის სარგებლობაზე, მოზარდებისთვის და ბანაკურ ცხოვრებაზე. როდესაც მით უმეტეს ბევრი ბავშვია და ყველას ვთქვათ 20-30 ბავშვი და არ დედეგებს როგორც ვიცით ბანაკებში ძალიან ბევრი ბავშვი იყრის თავს, ცოტა ნაკლებ დროს უთმობენ აი სწორედ ამ პროცესს ბათინგის შერჩევას. მოდით აღვნიშნოთ ბავშვმა რა უნდა იცოდეს, როგორი შეგრძნებები უნდა კონდეს, როდესაც ბათინგს იცავს, იმიტომ რომ მე მაგალითად მახსოვს, რომ ჩემთვის უთქვამთ, რა მოხდა, ცოტა უნდა გეტკინოს. მაგრამ ეს ტკენა, როდესაც ან აქ გაჭერს, ან რო დგები, ვთქვათ, ის წინა თითი, ხო, მიბჯენილი უნდა გქონდეს ბათინგს, ანუ უნდა გრძნობდე თუ არ უნდა გრძნობდე. ეს პირველი და მეორე, როდესაც იკრავ უკვე კარგად, უნდა გტკიოდეს თუ არა, უნდა გაუძლო თუ არა წვივებით, აი ეს მოგვიყევით თუ შეგამის შესახებ, ბავშვებმა იცოდნენ. ფეხს არ უნდა გვტკენდეს ბათინგი. სპეციალურად ახლა მაღაზიებში, როდესაც შევიძენთ ამას, ბათინგი ანუ ხდება მისი გაცხელებაც, რადგან ანუ ჩვენ ფეხზე მოვარგონ ზუსტად, ხურდება და ფორმირდება. ამიტომ ზუსტად ჩვენ ფეხს უნდა იმეორებდეს. ყველა ადამიანი ინდივიდუალურია და შესაბამისად ყველას განსხვავებულად ერგება ეს ბათინგი. ამიტომ არანაირად არ უნდა გვტკენდეს და დისკომფორტს არ უნდა განვიცდიდეთ. სწორედ ეს იქნება კარგი ბათინგის და აუცილებელი არის წინდები, სათხილამურო წინდები, რომლებიც არის თერმული და უწყობს ხელს თერმოიზოლაციას, ასე ვთქვათ, ფეხის მოსვენებას და დიდხანს შეიძლება რომ ტემპერატურა შეინარჩუნოს და უფრო კომფორტულად ისრიალო. ამიტომ არ არის აუცილებელი თითი გქონდეთ მიბჯენილი და გიჭერდეთ ბათინგი. სოფო, აუცილებლად უნდა ხაზგასმით ვილაპარაკოთ ახლა უსაფრთხოებაზე, როგორც იმაზე თუ ჩვენ რა ნორმები უნდა დავიცვათ იმისთვის, რომ სხვას არ შევუქმნათ ხიფათი და აგრეთვე რა უნდა ვიცოდეთ სხვებმა, როგორ, იმიტომ რომ მაგალითად ყველაზე დიდი საშიშროება და ყველაზე მეტი ისეთი შემთხვევა ხდება იმითი, რომ მაგალითად ტრასაზე, რომელიც არის სწრაფი ტრასა, რომელიც არის რაღაც გარკვეული კატეგორიის, იქ შემოდის ადამიანი, რომელმაც არ იცის სრიალი და
ასე შემდეგ. როგორ უნდა მოვიქცეთ ბავშვი, როგორ უნდა გავაფრთხილოთ, რომ რაღაცნაირად თავი დაიცვას, ასე ვთქვათ, თუ აღმოჩნდა მთაზე მარტო, ხო, მოზარდები. პირველ რიგში უნდა დავიწყოთ იმ გუნდით, ვისაც ვანდობთ ჩვენი ბავშვების სიცოცხლეს. მაგალითად, ჩვენ ვართ გარე აქტივობის ინსტრუქტორები. მართალია ჩვენ რეალურ ცხოვრებაში მაგალითად მე ვარ იურისტი და დავითი არის ეკონომისტი, მაგრამ ჩვენ ვართ ასე ვთქვათ, ლიცენზირებული და სერტიფიცირებული გარე აქტივობის გუნდი საერთაშორისო გამოცდილებით. მაგალითად, მე მუშაობდი ერთ წელს განმავლობაში ბრიტანეთში და სწორედ იქაურ მოდელს ვნერგავთ საქართველოში და ამიტომ თანამშრომლობთ სხვადასხვა უწყებასთან და დღეს ძალიან გვიხარია, რომ ჩვენთან თანამშრომლობს ბევრი საჯარო და კერძო სკოლა და სახელმწიფო სტრუქტურების ჩართული არიან, რომ შემუშავდეს ბანაკების უსაფრთხოების და რეგულირების კანონი ამოქმედეს. გასულ წელს მაისის თვეში განათლების და მეცნიერების მინისტრმა ბატიაშვილმა გამოსცა ბრძანება, რომელთაც მოწესრიგდა საექსკურსიო რეგულაციები ჩამოყალიბდა და მას შემდეგ ძალიან აქტიურად ხდება ამ კანონის დაცვა. გას მოიცავს ეს რეგულაციები? ეს მოიცავს იმას, რომ თუ მიყვავს ბავშვები ქალაქ-გარეთ, გარე აქტივობები უნდა ჩატარდეს. მაგალითად, ჩვეულებრივად ერთდღიანი ექსკურსია. სკოლა უნდა გავფრთხილ დღეს 10 დღით ადრე. უნდა ახდეთ მათ აუცილებლად ისეთი პირი, რომელიც გასწევს პირველად დახმარებას, უნდა ჰქონდეთ პირველად დახმარების ჩანთა. აუცილებლად უნდა იყოს ტრანსპორტი გამართულ მდგომარეობაში. სამწუხაროდ ხდებოდა და იმედი მაქვს აღარ მოხდება და დაიცავენ და გაუფრთხილდებიან ბავშვების სიცოცხლეს, რომ ტრანსპორტი უნდა იყოს გამართული აუცილებლად და ის პროგრამა, რომელიც უნდა განხორციელდეს მთელი დღის განმავლობაში, უნდა იყოს შემეცნებითი, უნდა იყოს დატვირთული სხვადასხვა აქტივობებით, რომ ბავშვებმა უკეთ გაიცნონ. სოფიო, იმისთვის რომ ეს ყველაფერი უნდა იყოს, ჩვენ როგორ უნდა მოვიქცეთ? მაგალითად, მე ვგეგმავ ექსკურსიას და შევუკვეთე, შევხედე მანქანას, მომეწონა, მძღოლს შევხედე, მომეწონა, მაგრამ ამაზე ხომ არ არის. ხო, არ არის საკმარისი, სკოლას უნდა წარედგინოს, ამაში ვეხმარები ზუსტად ამ სკოლებს, რომ უნდა წარედგინოთ მათ ტექდათვალიერება მანქანის, მძღოლის პირადობის მოწმობა, მაგალითად, მართვის მოწმობის კატეგორია აქვს თუ არა უფლება და ალბათ დაემატება კიდევ ნასამართლეობის ცნობა. ანუ ის ადამიანები, რომლებიც ჩვენ შვილებთან მუშაობენ, აუცილებლად უნდა აკმაყოფილებდნენ განსხვავებულ კრიტერიუმებს, რაც მოქმედებს ბრიტანეთში და შვეიცარიაში, სადაც მე მქონია გამოცდილება. ხომ? ამიტომაც 2020 წლის 1 ივნისიდან კანონი შედის ძალაში, პარლამენტმა მიიღო მესამე მოსმენით ბავშვის უფლებათა კოდექსი და ეს დიახ, ძალიან და გვენდობა ყველა სტრუქტურა და ძალიან გვიხარია, რომ გვისმენენ ახალ თაობას, ასე ვთქვათ. და იზიარებენ ჩვენს გამოცდილებას. სოფიო, ძალიან გთხოვთ, თუ კი ასე კარგად გისმენენ, რომ რაღაცა ცვლილებები შევიდეს, თუნდაც იმაში, როდესაც ბაკურიანში ძალიან მიყვარს ის ბანაკები, მაგრამ იმის გამო, რომ თვითონ მომსახურება და ძალიან ძვირდება, ასე ვთქვათ, მშობლისთვისაც ბანაკის გადასახადი, ტრანსპორტი, ვთქვათ, ბანაკიდან, ხო, სასტუმროდან მთამდე არის აბსოლუტურად მიუღებელი. ზოგ შემთხვევაში ფანჯარაც კი არა აქვს იმ ძველ ავტობუსებს, მძღოლი არის ადგილობრივი, რომელმაც კარგად იცის, როგორ გაიარეს პრობლემა. მე ვფიქრობ, რომ დაუშვებელია იმ ტრანსპორტით გადაადგილება, რასაც მე აი ბოლო 15 წლის განმავლობაში ვაკურდები და არაფერი არ იცი. დიახ, მაგრამ ეტაპობრივად გადის ყველა სიახლე, მოკლედ შედის ნელ-ნელა ცვლილებები, ვითარდება ჩვენი მომსახურების სფეროც და განსაკუთრებით, როდესაც ეხება ბავშვებს ეს ყველაფერი, უფრო გამკაცდება გაზაფხულიდან, მე ვიძლევი ამის პირობას, რადგან ყველა ეს ბანაკი უფრო არის ჩვენთან ხაზზე, გავცემთ რჩევებს, ვატრენინგებთ სხვადასხვა გუნდებს და აუცილებელი არის ის სისტემა, როდესაც რა სისტემის ბანაკშიც უშვებთ, იმიტომ რომ მაგალითად ჩვენ მუშაობთ პატრულის სისტემაში, ანუ ბავშვებთან მუშაობენ ლიდერები, რომლებსაც აქვთ განსაკუთრებული მეთოდოლოგია, ანუ იცნობენ ბავშვთან მიდგომის წესებს და ყავს გარე აქტივობის ინსტრუქტორები, რომლებიც ასწავლიან მათ ტექნიკას, როგორ უნდა ისრიალონ. ეს განსაკუთრებულად აბსოლუტურად განსხვავებული სპეციფიკაა ორივე. შესაბამისად, ის რომ ბავშვის ის აქტივობები შემეცნებით იქნება გასართობი თუ თუნდაც თავისუფალი დრო, როდესაც ბავშვები ატარებენ ბანაკში და გარე აქტივობებში, უნდა ატარებდეს განსაკუთრებულ როლს მათ განვითარებაში, იმიტომ რომ ხშირად სკოლას უფრო ვანიჭებთ ხოლმე და ეძიებიან მშობლები რაღაც როგორ არჩიონ სკოლა და ანდონ ბავშვები ამ განათლების დაწესებულებებს, მაგრამ როდესაც უშვებენ და მართლა სიცოცხლეს ანდობენ გარეთ ერთი კვირით გარე აქტივობებში, იმ უფრო არ ისწავლიან ხოლმე ვის ანდობენ, ამიტომ ნელ-ნელა ცნობიერებაც მაღლდება და
ჩვენ მოხარულები ვართ ამ ყველაფრით ნამდვილად. დათოს აუცილებლად უნდა ვკითხო ჩაფხუტის აუცილებლობაზე მთაზე და როგორ უნდა შევიძინოთ ჩაფხუტით და აუცილებელია თუ არა რომ ბავშვს ჰქონდეს თავისი პირადი ჩაფხუტი. დიახ, ჩვენთვის პირადად ჩვენთან ბანაკში არავინ არ სრიალებს ჩაფხუტის გარეშე, ეს არის ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი პირობა, რადგან შესაძლოა უმძიმესი ტრავმა მიიღოს დაცემისას. ეს ჩაფხუტი ბევრს გონია რომ თუ დავეცემით, დაუშვათ მძიმედ დავარტყავთ თავს, ეს ჩაფხუტი ისე მყარად უნდა იყოს, სინამდვილეში ჩაფხუტი უნდა დაიმსხვრას, რადგან მთელი დარტყმა უნდა წავიდეს ჩაფხუტზე. და კარგი ჩაფხუტი მოკლედ თუ არის, აუცილებლად უნდა დაიმსხვრეს დაცემისას, თუ მძიმედ დავარტყავთ თავს. ამის გარეშე სრიალი ჩემი აზრით წარმოუდგენელია, არ მარტო ჩემი აზრით, უბრალოდ უსაფრთხოების ერთ-ერთი. თუმცა გასულ წლებში არც იყო ეს შეზღუდვა დაწესებული და ჩვენ ვსწრებთ მესტიაში ძირითადად იმიტომ რომ გადატვირთული არ არის ტრასები და უფრო მეწესრიგებული არის ინფრასტრუქტურა და ყველას ვურჩევ რომ მიმართოს მესტიას, რადგან ნამდვილად ალპებს გავს იქაური მთები და ეს ტრასები, იმიტომ რომ აკმაყოფილებს საერთაშორისო სტანდარტებს და განსაკუთრებით მინდა მადლობა გადაუხადო იმ გუნდს, რომელიც იქ მუშაობს, სამაშველო გუნდი, განსაკუთრებით ბატონ გოგანი გურიანს, რადგან აი ამ ბანაკების უსაფრთხოებაში და ის რომ ყველა ბავშვმა ატაროს საჭირო ინვენტარი, ჩაფხუტი, ჯოხი, სათვალე, უზრუნველყოფენ არა მარტო ჩვენი ინსტრუქტორები, მაშველეები, ასე რომ აი ეს ურთიერთკავშირი სახელმწიფო სტრუქტურებსა და ჩვენს გუნდს შორის ხშირია ხოლმე და კარგად ნაყოფიერია. დავით, აი არ მინდა ხოლმე ამაზე ლაპარაკი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ არავითარი სამთო-სათხილამურო კურორტები არ განვითარდება, სანამ პირველ რიგში არ მოწესრიგდება ის, რომ აი ესეთ ადგილებში არ არის პირველადი დახმარების და საერთოდ ტრავმატოლოგიური პუნქტები არ არის მაღალ პროფესიულ. ვერ დაგეთანხმებით მესტიის შემთხვევაში. აი მესტიის შემთხვევაში ნამდვილად არ ვიცი, არ შეგეკამათებით, იმედი მაქვს, რომ ეს ასე იქნება, მაგრამ უმეტესობა და დიდი პროცენტი ბავშვების დადიან ბაკურიანში და გუდაურში, სადაც არაერთხელ ვარ მე თვითონ მოწმე იმისა, როგორ არაკვალიფიცირებულად ისმევა დიაგნოზი მე შემდეგ ჩამოგაქ რენტგენი, აბსოლუტურად სხვა დანიშნულების, სხვა სურათი დგება და ძალიან ბევრი ბავშვი ამით ანებებს საერთოდ სრიალს თავს და დიდიც, უფროსიც და ისიც როგორ შეიძლება საერთოდ იფიქრო კურორტზე თუ კი არა გაქვს საშუალება, არ ყავს ვერტფრენი, არ გაქვს გადაუდებელი დახმარება, საოპერაციო არ გაქვს. როდესაც შენ ლაპარაკობ იმაზე, რომ ეს უნდა განვითარდეს და ეს არის ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება. ჩვენ ვსაუბრობთ უფროსებზე და სახელმწიფო სტრუქტურებზე და ინფრასტრუქტურაზე, მაგრამ ყველაფერი იწყება ინდივიდუალურ მოქალაქეებიდან. ანუ ჩვენს სამწუხარო რეალობაში ბავშვებმა და მოზარდებმა არ იციან როგორ უნდა გაწიონ პირველად დახმარება. ამიტომ ბანაკში ყველა ბავშვი ესე მარტივად არ მიდის და ისინი ყოველთვის გადიან ხოლმე მოსამზადებელ კურსებზე, ტრენინგებზე, პირველად დახმარების შესახებ ინსტრუქტორს უკეთ ისწავლობენ. რაც შეეხება აი ეს პრობლემა ნამდვილად არის, ვერ შეგეწინააღმდეგებით მაგაზე, იმიტომ რომ არის საერთაშორისო გაიდლაინით გაწერილი პირველად დახმარების ჩანთა, რომელიც მხოლოდ ბინტებს მოიცავს და ამ შემდეგ ანუ მცირე ჩამონათვალს, მაგრამ განსაკუთრებით აი ესეთ კურორტებზე უფრო მეტი აღჭურვილობა გვჭირდება და ხშირ შემთხვევაში გადატვირთული ვიზიტორების რაოდენობის გამო ვერ ასწრებენ ხოლმე მომსახურებას და უშვებენ სხვადასხვა რეგიონებში, მაგრამ ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, შარშან დავიწყეთ პირველად მესტიაში ბანაკების მოწყობა, 3 ნაკადი გქონდა, ძალიან კარგად მუშაობდით, აი ვამაყობ იმ გუნდით ნამდვილად, რომელიც იქ მუშაობს, რადგან ორიენტირებულები ბავშვზე, ალბათ იმიტომაც რომ არ არის გადატვირთული, გამიგეთ, ანუ ბაკურიანი უკვე დაბაც აღარ არის, ანუ ვეღარ აუდის ამდენ ვიზიტორს და ამიტომ იცვლება იქ განაშენიანება და ერთვებიან. ბუნებრივია და ძალიან დიდ წარმატებას გისურვებთ და ძალიან გულშემატკივრობ სვანეთს და ტრასებს და ყველაფერი, მაგრამ ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ და უნდა განვიხილოთ მთლიანი სურათი, ჩვენ არ შეგვიძლია გამოვყოთ ერთი შევაქოთ და მეორეზე თქვა მთლიანად უნდა შევხედოთ. რეალობა ეს არის. ნელ-ნელა ვითარდება ქვეყანა, ნელ-ნელა სწავლობს ტურისტების მომსახურებას, ბავშვები, თქვენ წარმოგიდგენთ 1% და 8/10 სრიალებს საქართველოს მოსახლეობის, როდესაც სკანდინავიის ქვეყნებში 60-70% სრიალებს. ეს რა თქმა უნდა პირდაპირ პროპორციულად აისახება იმ განვითარების დონეზე, რაც ჩვენ გვაქვს ახლა კურორტები, მაგრამ აი ემზადება ჩვენი ზამთრის ბაკურიანი 2022 წელს გაიმართება ჩემპიონატი, ასე რომ იხსნება სხვადასხვა კურორტები და ჩვენც ნელ-ნელა
მივყვებით. კი ბატონო, მე ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ იყავით დღეს ჩვენი სტუმრები, იმისთვის, რომ მე დარწმუნებული ვარ მივეცით სასარგებლო რჩევები მშობლებს და მობძანდით კიდევ და მე კიდევ ვილაპარაკოთ იმაზე, თუ რა გვჭირდება იმისთვის, რომ უფრო მეტი ადამიანი ჩაერთოს ჯაზს. და ჩვენ უსურვებთ ყველაზე უსაფრთხო და მშვიდობიან ზამთრის არდადეგებს ჩვენს ბავშვებს და მათ მშობლებს. ნამდვილად, მე შევახსენებ ჩვენ მაყურებელს, რომ ჩვენთან სტუმრად დღეს არიან სოფიო ბურნაძე, ახალგაზრდული ორგანიზაცია ვისქი ჯორჯიას გენერალური დირექტორი და დავით სუარიშვილი, პროგრამების ლიდერი. ძალიან დიდი მადლობა.